ეს არის happy end. ხო, გამოვიდა ფილმი, ხო, კიდევ ვნახე, ანუ ვუყურე მეგობრებთან. ვერ. უცებ რო ხედავ Warner Brothers-ის ლოგოს და იქ რო შედიხარ, აი რაღაც ძალიან დიდი გავაკეთეთ. როგორი ფილმია, იცი, რომ სხვა კუთხიდან დამანახა ჩვენი ისტორიები. ჩვენ ვართ ადამიანები, ვისაც არ უტყდება იმის თქმა და არ გაუტყდა რა 4 წლის უკან, რომ ვთქვა, რომ მე ვარ გაყიდული. ვერ ვხვდები ეგეთი ბოროტი როგორ უნდა იყო, რომ შენი საკუთარი შვილები, ანუ ადგე და გააშვილო. გოგოების მამა და ჩემი გამჩენი ბიოლოგიური დედა არიან ათესავები. გენში გვაქვს თამუნა, გენში. მოდი, ეხლა გავაჟღეროთ საოცარი ამბავი. ძმა იპოვეს. ხო, მაგაზე ვამბობ. მე ერთად დამეცა ის, რომ ვარ ნაშვილები, რომ ვარ ტყუპის ცალი. ტყუპის ცალი, რომ მყავს კიდე და-ძმა და აი ეს მესამე დედა. ზუსტად იმიტომ ვართ ეგეთი კარგები. ცუდი ადამიანების ხელებში მოვხვდით თავიდან.